არსებს როგორც საძინებლები, ისე შეიძლება ცალკე საწოლი მარტო, ანუ რა ვარიანტები გაქვთ? კი ბატონო, ჩვენ შეგვიძლია შემოგთავაზოთ საძინებლის კომპლექტი მთლიანი, რომელიც შედგება 6 ნაჭრისგან: საწოლი, კარა და საწერი მაგიდა, სკამი, ტუმბო და საკიდი. ეს რა საკიდან არის? საძინებელი გათვალისწინებულია 2 წლიდან 17 წლამდე, დამზადებულია უმაღლესი ხარისხის MDF-ის მასალით. Да, რამე ინტერესებს ისიც კიდე. ანუ 2 წლიდან როგორ არ გადმოვარდება? ჩვენ გვაქვს კიდევ საწოლისთვის დამატებით დამცავი ფუნქცია. აი ეს დამცავი, რომელიც შეგიძლიათ საწოლს დაუდოთ. ანუ ესე იგი, ეს არის საწოლი, კარა და საწოლი, კარა და საწერი მაგიდა, სკამი, ტუმბო და საკიდი. ეს 2 წელი ტუმბო მოყვება თუ როგორ არის? ერთი საწოლისთვის და ერთი საწერი მაგიდისთვის. გადასადარი. დაუშვათ საძინებელი გადავწყვიტეთ და მარტო ანუ ესეთი ფერი და ჩვენ გვაქვს კიდევ რამოდენიმე ვერსია, კატალოგში გვაქვს წარმოდგენილი, შემიძლია დაგათვალიერებინო და სასურველი მოდელის შეძენის შემთხვევაში ჩვენი სერვისი მოგიტანთ თქვენ სახლში და აგიწყობთ. და გენიალურია. ხან რამოდენიმე ვარიანტი, აი ბიჭისთვის მაგალითად ცისფერი. აა ეს ლამაზია. ცისფერ ფერებში გაფორმებული. ხო და ლამაზია. გვაქვს სხვადასხვანაირი სპორტული, ასევე გასართობი ნახატებით. ძალიან ლამაზია. აა ეს ნახე თქვენს მარჯანიშვილის ფილიალში. შეიძლება მოვირგო? კი ბატონო, მომწონეთ. ვიდრე პეტრე მოირგებს. ვაი, კარგია, მე მომწონს. ეს აქსესუარები მოყვება? ეს ჯაკუზია. დიახ. საბავშვო ბეიბი ჯაკუზი. ეს ჯაკუზი არის გათვალისწინებული დაახლოებით 2 წლიდან 8 წლამდე, რომელსაც სჭირდება მონტაჟი, აუცილებლად ცალკე გაყვანილობა წლისთვის. წინასწარმე გათვალისწინებული. დიახ. ასევე მას მოყვება შხაპი. საყვარელი შხაპი. ძალიან სწრაფად ამის ჯაკუზი. მოყვება თავის დამცავი და რაც მთავარია, ყველაზე კარგი რაც აქვს ამ ჯაკუს, აკეთებს ბუშტების თერაპიას ბავშვებს. კი ბატონო. ეს გენიალური, ესეთი მეც მინდა, ვერ ჩავეტანე. ძალიან კარგი. ეს მინდა, დათოს უნდა ვუთხრა. რა ის საწოლები რო არის, მათ არაფერი მოყვება. ხო, ის ვინც მაინტერესებს. ცალკე საწოლები, რომელიც არის როგორც MDF-ის მასალით, ორსართულიანი, ასევე გვაქვს მხოლოდ ერთსართულიანი, ერთი საწოლი გათვალისწინებული. ერთი წუთი, ეს ორსაწოლიანი. დიახ, ორსაწოლიანია, ეს გამოდის ქვედა დონე და შეგიძლიათ უკვე მეორე სათავსოთი. Ну, ჯერ მარტო პეტრეზე მაგ გართვლა და კიდე გვაქვს საწოლები, რომელიც არის პლასმასის მოდელი. აი ეს მაგალითად ფერარი. რომლის ზომა არის 80-150-ზე, გათვალისწინებულია ერთი სრული კომპლექტი. ეს არის ხმოვანი, აქვს მუსიკალური მელოდიები, სიგნალები, დაქოქვის ხმა, მოყვება თავის პატარა პულტი და თქვენ შეგიძლიათ აკონტროლოთ სასრულ რეჟიმზე დააყენოთ. ძალიან მომწონს ეს ნამდვილს ხავს და თან ეს იმხელაა, რომ ანუ დიდხანს ეყოფა. დიდხანს და დიდი ბავშვისთვისაც არის გათვალისწინებული. და ეს ეს კრიტიკა განსხვავდება უბრალოდ მოდელით. განსხვავდება მოდელით, ფერით, ეს უფრო მრავალ ფუნქციონალურია. შესაბამისად ფასის სხვაობაა, მაგრამ ჩვენ გვაქვს საგაზაფხულო ფასდაკლება, ამიტომ შეგიძლიათ ისარგებლოთ. ამიტომ ვიჩქარო და ეხა შევიწინე. კი. კარებები ეხსნება? კარები არ ეხსნება, დადის. მომწონს, ძალიან კარგია. ერთადერთი ახლა უნდა მე გადავწყვიტო პეტრეს ოთახის დიზაინი როგორ იქნება, ანუ რომელი ფერი უფრო მოუხდება. პეტრესაც გითხო? მე მგონი უნდა ვიკითხო პეტრე. აი ამ ორი საწოლი ზომა რომ იქხათ და საძინებელი. დიახ, წარმოგიდგენთ, ჩვენ შეგავსებინეთ მომხმარებლის ბარათს. თქვენი ნომერი უკვე გვაქვს მონაცემთა ბაზაში, ამიტომ მოგვაწოდეთ იმეილი. გავარჯებოთ. ეს შეგავსეთ. თქვენს მეილზე გადმოგიგზავნით საძინებლების არჩევნებს თავის ზომებთან ერთად. უი, რა გადასარევია. აი, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა, რომ ნახვამდის პირიქით.